Чикаго სამხრეთი უბნიდან სულ რამდენიმე კილომეტრის მოშორებით, რომელსაც ყოფილი პრეზიდენტი ობამა საკუთარ სახლად მიიჩნევდა, ის მაკორმიკის ცენტრში მეტწილად კეთილგანწყობილ აუდიტორიას თავისად მიღებული ქალაქისთვის ვალის გადახდაზე ესაუბრა. გეგმა გვაქვს, რომ შემდეგი 4 წლის განმავლობაში 3 მილიარდი დოლარის მოცულობის ეკონომიკური აქტივობა შევქმნათ. 5000-მდე სამუშაო ადგილს მხოლოდ მშენებლობაში შევქმნით. 2500 სამუშაო ადგილი კი მუდმივი იქნება. ამჟამინდელი გეგმით 300 მილიონი დოლარის ღირებულების ობამას საპრეზიდენტო ცენტრი მიჩიგანის ტბის გვერდით, ჯექსონის პარკში განთავსდება. დაახლოებით 8 ჰექტარზე განლაგებულ შენობებში საზოგადოებრივი სარგებლობისთვის სხვადასხვა სივრცე იქნება. მთავარი ნაწილი დიდი კოშკი იქნება, რომელშიც ობამას საპრეზიდენტო მუზეუმი მოთავსდება. შეფასებულია, რომ შესაძლოა მხოლოდ მუზეუმს 700,000 ადამიანი ეწვიოს. ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს არა მხოლოდ სამხრეთ უბნის, არამედ მთელი ჩიკაგოს მარგალიტად ვაქციოთ. ჩიკაგოს სამხრეთ უბანში ეს პროექტი ყველას არ მოსწონს. Speaker from ბოლო წლებში, როდესაც ის პრეზიდენტი იყო, გარკვეულწილად დაავიწყდა უბანი, სადაც თავისი კარიერა უბნის ორგანიზატორობით დაიწყო. Mitchell Chicago's University-ში ასწავლის, სადაც ადრე ობამა მუშაობდა. Mitchell ერთ-ერთია ფაკულტეტის 200 წევრიდან, ვინც ხელი მოაწერა წერილს, რომელიც უნივერსიტეტის კორპუსთან ახლოს ჯექსონის პარკში ცენტრის შეთავაზებულ მდებარეობას აკრიტიკებს. არ ხდება საჯარო მსჯელობა, სადაც საზოგადოება შეეძლება თქვას, რომ ამ ასპექტების შესახებ ნამდვილი ეჭვები აქვს. ნამდვილად კარგი იქნებოდა, თუ მოვიდოდა და ადამიანებს პირისპირ დაელაბარაკებოდა. არა დიდი ეკრანიდან და არა დიდ დარბაზში, არამედ პატარა ჯგუფებს, სამეზობლოებში შეხვდებოდა. ობამა იმედოვნებს, რომ მისი საპრეზიდენტო ცენტრი დასრულების შემდეგ, რომელიც 2021 წლისთვის არის დაგეგმილი, ამ რეპუტაციას შეცვლის.